როგორა ხარ პირველ რიგში ეგ მითხარი და შემდეგ გავაგრძელოთ ჩვენი ბაზარი და მაგასაც შევეხოთ რაც თავიდან თქვი. მადლობა, კარგად. შრომაში. შრომა დისკომფორტში ესეთი მიმართულება მაქვს არჩეული. შრომა დისკომფორტი. აუ სტენდაპზე მუშაობთ, ეხლა 7-ში გვაქვს და ბარემ გამოვიყენებთ დროს 7 ივნისს გელოდებით. სად? ბარბექიუ ჰაუსი არის აღმაშენებლის 133-ში ასეთი. ოკეი. მორიგი დიდი გემრიელი ერთსაათიანი სპეშალს რომ ეძახიან. შპსშ. კიდევ გვექნება და ვნახოთ. მე ვიცოდი მანამდე მქონდა შენი პოსტერები ნანახი მოდ რო გამოგცელა რა. მოდი გამიმარჯვეს ახლა. დოზა იმას ქნა დახარჯა, ან გონია რომ აი მაინც ერთ წამი ეხავე რა ერთ წამი შევალ ეხლა კომენტარს და მოვალ ეხლავე და ისე კარგი პერსონაჟია, ეგ კარგი პერსონაჟია, ხო იცი, დროების მიხედვით შეიძლება რაღაცა ინტერნეტის გაკეთეს, რა ქვია, ეპოქების მიხედვით ადამიანების რუტინები რა, რაღაცა საუკუნის უკან ადამიანი დილას დგებოდა, კბილებს იხეხავდა, ჩაი სვავდა, ვარჯიშობდა, მიდიოდა სამსახურში და ერთ-ერთი ეხლა ეხლა ჩაემატა ეს. კბილებს იხეხავს, ჩაი სვავს, ვიღაცას დედას აგინებს და სამსახურში მიდის. დილის რუტინაა რა.